შენზე დიდი აფერისტი ვერ იქნება, ტელევიზიებს რომ აცოდებდი თავს, რომ მიეწვიეო. ჩემო კარგო, ის გავიწყდება ტელევიზიებმა რა დროს მიმიწვიეს და რას ვაკეთებდი. ანუ ტელევიზიებმაც და მეც ხალხს ვაჩვენეთ, რომ ამ გზის გავლა მარტივია. ტელევიზიებმა გააშუქეს, რომ დასამარცხებელი დამარცხდება და ყველას შეუძლია სიმსივნე მიაძაღლოს. ჩემი მაგალითით მათ იმედი ჩაუსახეს ონკოპაციენტებს, მაგრამ შენ ახლა ისეთი გონება სუსტი ხარ, ვერ მიხვდები სიტყვა ონკოპაციენტი და რთული გზის გავლა რას ნიშნავს. ამიტომ ყოველდილას თაფლიანი წყალი სვი, გონებას კარგად ხსნის, სანამ მედიცინა იმ დონემდე განვითარდება, რომ ერთჯერადი რაღაცა ლაზერული დასხივებით გონებას და ტვინს გაგიხსნენ, რომ ანალიტიკის უნარი შეძლო, იქამდე თაფლიანი წყალი სვი გეხვეწები რა, აი ძალიან მაგრად შველის და შავი შოკოლადიც კარგია, გონებას გაგიხსნის, დამიჯერე. ეს აი უტყუარი რჩევებია.